წლის ასაკში ნაპოვნი პროფესია ხელწერა, რომელიც არავისას გავს და არაფერში აგერევათ. მხატვარი, რომელიც ამბობს, რომ ლაპარაკი მაინც და მაინც არ უყვარს და მისი მთავარი საკომუნიკაციო ენა მისივე ხელოვნება. რუსუდან ფეტიაშვილი, მაკაც ხვედიანის რუბრიკაში დილის ინტერვიუ. გამარჯობა. კეთილი იყოს ჩემი ფეხი. სხვანაირი ვერც წარმომედგინა ეს სახლი. არის ესი შემთხვევა, როცა სახლი მართლა ადამიანის ციხესიმაგრეა? ნაკლებად. შეიძლება შეგვარად, ასე ვთქვათ, მინდა ის დაახლოებით ეს სადაგარემო, როგორც მე მაქვს სურვილი რომ იყოს. საერთოდ გიყვართ სახლი და სახლში ყოფნა? სახლში ყოფნა მიყვარს და ჩემი მეუღლე სახლშია. ხანწუთი სახლში არ და მე დამეც არ შეეულებს სახლში ყოფნა მარტო. მარტო ხარ თამეთავსა. კი. მარტოობა გიყვართ? მარტოობა შემიძლია, მაგრამ არ მეყვარს. ადრე იწყება თქვენი ძმა? კი, ახლა ადრე იწყება 6 საათზე ვდგები, კი. იმიტომ რომ საქმე ითხოვს თუ იმიტომ რომ ასეთი ბიორიტმი გაქვს? ზოგადად ბიორიტმი ჩემი, ასე ვთქვათ, უფრო ტოროლაა და ადრე მეყვარს ადგომა, მაგრამ ახლა ამ წუთში საქმეც ითხოვს. ამ სახლში ცხოვრობთ და ამ სახლში მუშაობთ? ეს სახლი სახელოსნოა? ეს სახლი სახელოსნოა, კი. და ჩემ როგორც იტყოდა ფიზიკოსი იყო, სხვაშორის ძალიან კარგი, პლაზმო ფიზიკაზე მუშაობდა. და ის იტყოდა ხოლმე, რომ ბავშვები თავზე ესხდნენ ხოლმე, როცა მუშაობდა და თუ მუშაობა გინდა, აი პატარა სკამს დაედგა მაგიდას და დაждები იმუშავდა. პრინციპში აი მეც დაახლოებით იგივეს ვფიქრობ, თუ ადამიანს მუშაობა უნდა, პატარა სივრცეში ჩვენ ეს დიდი სივრცეა, ხა ამაზე უფრო პატარა მქონდა გაცილებით მანამდე და აი მაინც არის რაიმე მინიმალური, რაც გჭირდებათ იმისთვის, რომ სამუშაო განწყობა გქონდეთ. სამუშაო განწყობა რა გქონდეს ამისთვის, რა თქმა უნდა, საჭირო არის ჰარმონია საკუთარ თავთან, გარემოსთან, კეთილგანწყობა პირველ რიგში. და თუ ეს ყველაფერი გაქვს, ფაქტიურად შეიძლება ეს ყველაფერი გაქვს. აი ეს მინიმუმია, რაც მიჭირდება. და ხდება მუშაობა რაღაც ეტაპზე უკვე რუტინული? ამ შემთხვევაში, ვთქვათ, რუტინაში არასდროს არ ვერთვები, იმიტომ როგორც კი, მაშინ უკვე ხელოვნური ხდება, მაშინ უკვე ყალბი ხდები და მაშინ უკვე შენი ნამუშევარი ის აღარ არის ცოცხალი, სიხალასეს კარგავს, მე ასე ვფიქრობ. ძალიან პატარა იყავით, როცა დაიწყეთ ხატვა, რამდენადაც ინფორმირებული ვარ. განსხვავებული იყავით ამ თქვენი ნიჭის იყო თუ საქმის გამო და სხვები თუ გაგრძნობინებდნენ ამ განსხვავებულობას? საქმე იმაშია, რომ რა თქმა უნდა, ჩემს გარშემო იყო ასე თქვათ რაღაც ის წრე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ამას მაგზნობინებდა, მაგრამ დეჩემი იყო ძალიან ასე თქვათ ფხიზლად მაგრო, რომ ბავშვ თავი რაღაც მართლა არ გონებოდა, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ბავშვი ძალიან კონცენტრირებული იყოს საკუთარ თავზე, ის ამ შემთხვევაში თავისუფლებას კარგავს, ვეღარ იზრდება, იკეტება და ასე ვთქვათ, დაბმული ხდება. იმისთვის რომ ბავშვი თავისუფალი იყოს, გაიზარდოს, განვითარდეს, რაღაც ახალი აიღოს, ამისთვის ის ძალიან შინაგანად უნდა იყოს დაცლილი, რომ ადვილად ივსებოდეს, იცლებოდეს, ივსებოდეს, იცლებოდეს. როგორი ხართ თქვენი მხატვრობის და ხელოვნების მიღმა? როგორი ადამიანი ხართ? განსხვავებული ხართ? ან რთულია თქვენთან ურთიერთობა და გაქვთ თუ არა ის თავისებურებები თუ უცნაურობები, რაც როგორც წესი ხელოვან ადამიანებს, ну, შეიძლება стереოტიპია, მაგრამ როგორც წესი გონია, რომ ახასიათებთ ხოლმე? ხელოვანი ადამიანი ზოგადად არის ძალიან ნერვიული, ჩემს აზრით. ადვილად ძალიან გზნობი არის და ადვილად, თქვათ, რაღაცების წინს ადვილად ისე აღიქოს, ასე თქვათ, უფრო მძაფრად ყველაფერს, ვიდრე თქვათ შეიძლება, ну, სხვა პროფესიის ადამიანი. და აქედან გამომდინარე, მე რო ეს ვიცი, ვცდილობ ხოლმე, რომ შემაწუხებელი არ ვიყო სხვა ადამიანს, თქვათ, ახლობლებისთვის, მეგობრებისთვის, აღარ რამდენად გამომდის ეს უკვე ახლობლებმა და მეგობრებმა უნდა ეთქვან ამაზე, მე ვერ ვილაპარაკებ. მე ვცდილობ, მე ვიცი, რომ ეს ესეა და ამიტომ ვცდილობ, რომ თქვათ, რაღაცნაირად ჰარმონიულად ვიყო გარემოსთან. რისი კეთება გიყვართ ცხოვრებაში? მუსიკის მოსმენა მეყვარს, კითხვა მეყვარს.
Սիարոլ է մի պարս բունեվաշի կասուլամ է, ասկ հալակարետ կասուլամ է, կոբրեպ թաներթատ չեմց մի ուղլիս նարդասրած թավարի է։ Մի պարսվեց մեջ չեմ մի ուղլի, ացես ու սավուբրով դեր աղաց ասետքոտ իմի սիմաղլեզի ապտիվար սավուբ դիտի ինտելեկտի եք, դա ուղսուս տելուպ խոմուր այմ թերի այդ թեքսուն էլ սասակի դան բիսնով եմ ասդա, թրամեց էլ սասակի դան էրթայդվարդ։ Դա սու տելի չեմ ծղարպան ծտելուվար, մաս կավուստորովդայասր այդ գոտ։ Հատաղաց սիկետ է, վիղացից նատքուամի է իսրուլի է, վիղաց ադամի էր ումել ձալի է լամազի է, թավիզի գանցգովիտ, բունեբիտ, դիդի սիրծեյակ, դա ամաս չէ դային ախահությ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 ու նախատի ուգոտ ավիստավատ։ Ան դաղացը գայց Դիտի նիշնոլով ակուս խելովանի ադամիանիստույս թվիտ հորգանիսեպ, ասիմիտ որում իստորիը սախսոս առայրդի մագալիթիր, ոտսա ձալիան դիտի նիչես պատրոն ադամիանիստույս մացքի գանի ավս ես նիչի, դա սաբոլոտ արդադես իշ Վերց կամոյի այնով վերապերջի, վերց դամթարը ասեց այպիշուտ, իսուն դամթարը խողոլությիս, դա այս աշիշրով է ոլ ադամիանց գուակ չույն, ռոմ այի ուծեպար գայի կավ պլանքոտ, չույնի սակ ուտարի թավի, չույն իսի էր ասեպտք այդ կավապ արդախոտ ասաց կույա, սխատաց թունած ու նեբայի ոս, թունած առաստ օրի, ազրի առաստ օրի սակցիելի, այս ոլապարի ձալի նվնեպս է, արդոտ զոգտաց նիչտը, այս ունա ախսովտես ոլ ադամիան Սակութար թավս ունը մոպտխիլեպա ունդաս, կոտ շինական սամգոս, շենց գուլս ունը մոպտխիլեպա, գուլի արունը կաչուջգի անդես առաստրոս, գուլի ունա իղոց ողոլթույս սուպտա, թուկ գուլի սուպտարը պրինցեպշի դանարջենի գոլապերի Հագի ուարդ ադամիանշի։ Սալսախատ մի ուարդ սիկետը, թու ադամիան սակու սիկետը, թու արիկ ադամիան կետիլի, մի մաս գոյլապրոս պատի ու պասուտքոտը, մաս ուչկովը ձե պատի է, չյամ թուս հարա պրոպեսյունալիզմի ձե պատի է, թավարի գիրեպուլ Ադզլոտ խոլմի ադամիանևց մեր որ է մեսամ է շանց։ Ալությունամիսի ադամիանց շանց եմ, որով մետ ույթոնած իմ դենջար շեմ շլի առաղացը դա, մետ ույթոնց խով ծիլ պրու կամովաստոր, ասև արես խո ադամիանց, որ իմաս Ալ ադամիան սակ շանսի կամստարովիս ապսոլիտում էդ։ Հա արիսիս հասաց արգին դատրով գադայութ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 յ Հորոմ իտիս կաղելու էպց։ Մաղելու էպց ալիան թեքսումեցլի սասակշի։ Ու սաշելոտ մաղելու էպտեմ։ Հովլից ամի, ոմլից ամս զգուզնոբիրով միտիս այս ծրապատ միտիս դրո։ Նրաց ուպրո դրոգավի դա միտոպրո Ձան դիտի կամոստելի մամոգ այս ուվ պիկրովրով այս հասեց գոյակամ դերում մուաղծի է դող որով իծի ես գողապեր էտքոտ հաշեցտոմը դա գիշվի է ռաջոբ դա, ռարջոբ դա, ռոգոր մուկցովուլ այվ ռոգոր գեպ պիկրար, ռոգոր գետքորաղա� Դրավ իկնեմ ուտակարուշելի վարձի ոսկարգի։